او გარე თიმენა 30 გრადუსი და ჩინჩინას ნახე თიმენა რა აქვს გაკეთებული სახში ეს როგორ გავთიშოთ ეს ცეცხლი ჩემი კაი ვაх სადარი ეხად მოდი და წყალი იპოვე ჩემი კაი და მოგესალმებით მეგობრებო ყველას მე ვარ ჯეუზახიდი ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო GTA 5 მოდები ან ჩემს არხზე ხო და მოკეთ მეგობრებო ეს ვიდეო საერთოდ ყველამ და ლაიქით გამოიწერეთ ჩემი არხი ავიყვანოთ აი ეს ვიდეო ზუსტად მეგობრებო 3000 ლაიქსი წინა ვიდეო ისე მალე აიყვანეთ ლაიქებ ძრო რა ვიცი ძალიან დიდი მადლობა ყველას ვინც ალაიქებთ ვინც იწერთ არხს ჯიგირები ხართ ყველანი ასე რომ აი იგი კივე რაღაც გვინდა აი ამ ვიდეოზეც დავალაიქოთ ეგრევე ყველამ და გამოიწეთ არხი მეგობრებო 60000 გამომწერზე ავიდეთ ძალიან დიდი თხოვნა იქნება ასე რომ არხი ყველამ გამოიწეთ მაქსიმალურად მალე და ჩინჩინასთან წავით აბა ჩინჩინ სადახარ ჩენ უბოჭენა ცეცხლი რო გაქვი მენ ფეჩი რო გაქვს და ისინი რო გაქვს დავიწვით სახში ბიჭო გარე თიმინა 30 ისაა ჩემი კაი გრადუსია ჩინჩინ ჩინჩინ სადარი ეს ბავშვი ზევით ხო არავით და ბავშვი თავი ჩინჩინ აუ არის მის ჩვენი ჩინჩინ ჩინჩინ საძინავს ბიჭო სადმე თუ რას ჩალიჩობს აუ აკაც არ არის სანტო დავიპოვე ეს ბავშვი ჩინჩინ არ სადარ არის ჩინჩინ ჩინჩინ აუ მოთხში წარი სადა გარეთ გავიდი უნდა რა აი გარეთ გავალ აბა გარეთ იქნება 100% შიგნით სახში არ არის გარეთ რას ჩალიშობს აზი არა ვარ ხო და მოკეთ ჩავიდეთ ერთი ნახოთ ნახეთ აქედან როგორ გადახდე ოპა ვსიო და სახლი შევცვალოთ თუ არა კომენტარებში დამეწერეთ მეგობრებო აი ეგ თითქოს კარგი სახლია სადღაცა ერთ-ერთ დღეში ყურძენიც იქნება მეგობრებო და წინა ვიდეოზე ხო როგორ ჩეკმედით დღეს მიდივართ ეგვიპტეში მეგობრებო ხო და მოკეთ რა ვიცი დაალიკით 100% ყველამ და გამოიწეთ არხი ნახოთ აბა ოპა, აგერ ჩინჩინა სახში არ ყოფილა, ბიჭო. ეხა კიდე ეს კლასით მოვიდა. ბარო ჩინჩინ. ბარო, ბარო. ბიჭო, სადახარ, მე კიდე იმინე გარეთ რაღა და შიგნით შენგეძებ. ჩინჩინ, ჩინჩინ. დავიწყე ყვირილები, მე კიდევა მეზობლები მოვიდა, მაგრამ ისეთ არის. მესიჯი დაგიტოვეს, მო მაციორზე გავდივარ საყარელო მანქანანა ვიყიდოთ. ა მესიჯი რა მესიჯეს შენი შეყვარებული ვარ ბიჭო კაი всё მისმინე ჩინჩინ ბიჭო იქით гараჟი რო გაქვს ყვილა თქვა და ესენი რატო აქ არალაგებ ჩინჩინა მანქანებს მაგრამ არიღება ე ჩე რემონტი არა მე დარა გზაზე რო გაივლიან აქ იყურო მოდი აქ მოიყარ კაი მაშინ მე უნდა დავაყენო პრინციპში აი ეს гараჟი როდის უნდა გავხსნა ჩეჩე რემონტზე აშკარად არ იქნება ხელოსნებს ჩაკეტილი აქვს და მოკეთ ვეღარ ხსნით гараჟის მეგობრებო კაი ჩანდაბას აი ამას ვტოვებთ აი აქ დღეს სად მივდივართ ხო იცი წინა ვიდეოზე რო შევპირდით აი ამდენ ლაიქსი ავა და მე მივდივართ ეგვიპტეში დღეს ზუსტად უნდა წავიდეთ ეგვიპტეში უნდა ვნახოთ პირამიდები მზათხარ ამისათვის ჩინჩინ ამ სიგიჟესთვის მზათხარ ჩემო ძმა ო კაი მაშინ პივერიქში ყველა ვარიანტი ეს არ იქნება რაღაც ტურისტული რაღაც მაიმუნური მივდივართ იარაღები უნდა დავითრიოთ ჩემთვის ქალაქში შევდივართ იარაღებს იმშვებით და მივდივართ მე ეგვიპტეში კაი მე უნდა ვატარო მე უნდა ვატარო შენ უბშენა აა ჩინჩინ აი რა მე მინდა ტარება დავაი კაი ხანია შენ ატარებ ყველა ვიდეოში და ხა მე დავაი ბაზარი არა წავედით მზად ხარ ებრა აი მოგვინიშნება იარაღების მაღაზია და წავედით მე ეგვიპტეში პირამიდებში უნდა წავედით მეგობრებო აუცით გლიჯეთ ყველა მაიქის ღილაკებს იარაღები დავითრიოთ მაინც რა ეჭთ ხა მუმია და ეგეთები რო შეგვწეთ ძმაო ხო იცით შენ ვიდეოებში უბრალოდ არაფერი არ ხდება ხო და მოკეთ მივდივართ ხა იარაღების მაღაზიაში და ეს კლასი როდის დაითრიე არ ქონდა გაყიდული ჩინჩინ სახლში დღეს იყიდე ა დღეს იყიდე რამდენად დაითრიე რამდენი თქვი აბა მე რა ვიცი შენ თუ არის 60 და კიდე 5000 ვალება აჰა მისმინე გზა რატო გაქრა არ ჩანს გზა წეღან ჩანდა აჰა სიო ხა ჩანს ეგ გარი წავე მა თითქოს დიზელი ხო არა შენობაში არ დადის მანქანა არა არ დადის მო რაღაც ძანელია მეწოლა უნდა მისმინე ამა სტეიჯი რამე დაუყენი აბა დიზელი თუ არა ბენზინია რა ძრავს ბენზინია 5-დან 0 ასეთი ცილინდრი ასეთი ნელია მე არა აშკარად ზავაცკოი რო არის ხალხნო რა
ეს უეჭვი რაღაცა ერთნა გააძლიერო ცხენებს ნახეთ. ო ძალიან ერე შეხვევა მიხვევა დრიფტიც არ შეუძლე ნახ. არა ჩინჩინ აშკარად აქ სტეიჯები გინდა რა. ხო ეგრეა. თუ კი მართალია. ნახე ბიჭო არ დადის მანქანა იმინა. დაიწვა მატორი. ჩემი კაი. გარბენი რამდენი აქვს აბა მაგას ხედავ 500. აბა ხო ბიჭო 90 გრადუსია მანქანა მართლა იწვის მგონიე? 90-ზე უნდა იყოს. უეჭველი იცი? კი. BMW-ს ეს ძალიან ზუდ რაღაცას ნიშნავს, იცი და მაგპანში გიდღარე. არა, 90-ზე მუშაობს ყველა მანქანა. ხო. რა ვიცი ძმო, ჩემთან ახალი მანქანები 100 გრადუსზე მუშაობენ, შე? მართლა? ხო, ასე და რასათამდე. ნაავი ჩემთან 90-ის მერე რვადიო და უკვე გიждდებოდი BMW-ზე და აშკარად ამ ახალ მანქანებზე ისეთია, მაგრამ პრინციპში F1-იც ეგრეთი არ იყო, ყოყნო და კაროჩი ავდივართ რა. ამდენი, აუ ვერე მივედით იმენა რაღაცნაირად. სტეიჯი ხარ ჩავწეროთ პირდაპირ. თორე ასე ეგვიპტეში როდის მივალთ? თუ აქვია ჩინჩი, შენ გეცოდინება. რა, ეგრე? ხო, აქვია. შეხო თოფების მაღაზია გინდა. ხო, თოფების მაღაზიაში მივდივართ და მე რე. აქე არ არის. ხო, და მაშინ ბარემ ქალაქში ვარ, სტეიჯი ჩაუწეროთ. ორი ასე ვერ მივალთ, ძმაო. სტეიჯის გარეში ძალიან დიდია მანქანა. დავაი. ეს ასე. არა, არა, ეხა ორი წუთი ამას მე იმას შევიყვან. ტუნინგზე შევიყვან, ძმაო, და შეხედე მე როგორი მანქანა იქნება აი ეს. პროსტო შენც გაგიჟდები ჩინჩინა ეს რა გააკეთეო ზახი. მაგას მე ტონი ისე შეყანას აზრი არ აქვს. არა ძმა, შენ ერთი ისი პოვე და მე ნახ. ბიჭო, სტუკი აქვს აკიდებული მოტორს, რა გააძლიერ. შენ ძმა, მიპოვე ერთი და მე ნახი რებს გავაკეთე. დღეს დახურულია შპირა. დღეს დახურულია. მართლა ეონე? ხო. ხა. აი, მაშინ ერთი კომპიუტერი მიპოვე და ნახი რებს ვაკეთებ. ახ, შენ კომპიუტერზე დაატონი ხო? ნახე მე ხარ სტეიჯი მაქვს ნაყიდი ერთი და ნახე. ეე, მოტორს რაღაცა ჭირს. ჩინჩინ. გეულები სტუკი აქვს აკიდებული. ო. ხო, და ის სტუკები მან. მე გადავები? აბა რითი უნდა გავაგზავნოთ? ანუ იქამდე გაგვიძლეს, იქიდან არ ვიცი თუ წამოვიდეთ. ო, იქიდან შეკეთ რაღაც სხვა მანქანაზე უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ რანაი მანქანა იყიდე, ჩიჩი. ერთი ქალაქში ჩამოვედით. ნახე ბიჭო. რა არის? ვერ მიდივარ. აი, ანუ ბიხარე ხარ, ა? ნახე, მოდ დაჯი აბა. მოდი. აუ, მანქანა სტუკზე წავიდა, ძმაო, ხო არ მეღატავებით, ო. ნახე, ჩიჩინ, აბა. იარ. დადი ხარ? ხარ დადი. სტუკზეა, სიო. ხო, ნახე? ო. უკა ლაპეს კლებს ხრის? ო. რა უყოთ? რა ქნათ? სრამე ტაქსია, აქედან რაღაც მანქანა მოუტეხოთ. ნუ პრინციპში აქვე არის, მაგრამ წავალთ ფეხით? აიც. წამო, აქვია, წავიდი ფეხით. არ გინდა. მანამდე რაღაც მანქანა მოიყვანინებინე შენ და მე იარაღ წავიღებ და დაგხვდები რა, იარაღის მაღაზიაში შევხვდით, კაროჩე რა, ჩინჩინ. ერთი მანქანა უეწელი. დაითრიე და წავედით, კაროჩე, აბა მარჯვნი გავიდეთ და პრინციპში აქვია იარაღების მაღაზია, მეგობრებო. მანქანა ჩიმბინეს. სადღა, ანუ ტყიდან რაღაცა სოფლიდან ჩამოვედით. და კაროჩე, მანქანა სტუკზე ჩავარ და ოკეი. ჰეი, დაიქოქა. დაიქოქა, რამენაირად? აა. ოკეი, კაროჩე, იარაღების მაღაზიაში ვარ. შევდი ორი ხა იარაღები დავითრიო და ეგ არის. სიო, ეს ასე. ოკეი. დავითრიოთ, მეგობრებო, იარაღები. სიო, ეგ არის ჩინჩინ, ყველაფერი მაქვს, ჩემი კაი და ფული ბანკზე ჩაურიცხე. და სიო, იარაღების მაღაზიის წინ ვარ, ჩინჩინ, სადა ხარ? ჩინჩინ. მე ჩამოდიო. მოდი. აუ, თქვენ ასაკეთებთ, გამარჯობა, რას თამაშობთ? აზარტული თამაშებია კი და რატო თქვენ ნუ პოთქენა? რატო თამ ოხ ჩემი. დაბზანდეთ ბატონო. დავაი, წავედი, აქ რეები გავაკეთე, წავედი.
ეგვიპტეში მივდივართ პირამიდების სანახავად, მეგობრებო. მაინც რომ რამე იარაღები დავითრიე, აბა რა მეთქი, იარაღის გარეშე. ნახე. რისკია, რისკია, აბა. ნახე, აი მანქანა იყიდეო. აუ, ამითხوار წავიდეთ. ე. მოდი რა ის უნდა წახვიდე, დაჯექი ბიჭოთა. ეს ჩემი X7-იც გაყიდე ბიჭო, მე რომ აჩქე. ჰო, ჰო. აუ, შენ ნუ პოშენა რა. ჩუმადა. წინაზე მაჩოკა X7 და იმენა თავის რა ქვია ფერზე ჩამოიყალიბა. არ გაჩუქე, გათხოვე. გათხოვე, არა კიდე შენ ხო მაჩუქე, შენ ნუ პოშენა. აღარ წინა ვიდეო ნახეთ, მაჩუქა თუ მათხოვა. დაწერეთ კომენტარში, აუცილებლად და მოვიდა ისიც გაყიდა იმენა ჩემი, კაი. წავედით. სახში არ გინდა დაიძინო 7-ად. არა. ანუ გეჩენია პატალში ცხოვრო? ჰო. ماشي გავყიდოთ ეგ სახლა 10 ეგეთი ვიყიდოთ. კაი, კაი, კაი. მარა პრინციპში ზეთი მანქანაც მო დაიძინებს შენიალურად ბანდაც. იქში თან უკან ისერი ხო აქ რა კიდე. რა ქვია, სიდენიები და ყველაფერი მინა იდეალური აქვს მაგ მანქანას. მარა მაინ სახლი სახლია და კაი ჰა ჯანდაბას რა. წავიდა, ვიდიორ ჩიჩი გიჟივით ეგვიპტეში. აჰა, მანქანას აი რაღაც მოუვიდა, შკერტ რაღაცები. გაუკეთე ჩინჩინი რა. ჩემთან იმინა არ დადიოდა მანქანა. ნელა ჩიჩი, ნელა ეგვიპტემდე ცოცხლები მივიდეთ რა. აქი და მარცხი ჩიჩი. რა მარცხი? ჰო? მარცხი. მარცხი პარე მაქიდან. აი შე ისე შეგვიძლია დასვლა. როგორი? წამო, წამო, მე ვიცი გზა, ძმო. მოკლედ დავიწყე. მაქიდან კიდე? ჰო. აბა წავედი, ჩინჩემ რაღაც მოკლე გზა ვიციო ხალხნო. ოკეი. მარა მან წეგან 1 და 60 მილი იყო, ეხა 200 ციე. აშკარად მოკლე არ არის. ვიცი მოკლეა ხო? დავაი. ავიჭედი რა ხდება, წავიდე, წავიდე, წავიდე. ავიდე, წავიდე, აშკარად ნავიკო, ნავიგატორში გაიჭედი უყური 1 საათი და ვიტივარ ხალხნო, let's go. არა ჩვენ ესეთი ანეკდოტი არსებობს რა. აბა. ასე ინტერნეტ შევიდა და დაიკარგა. ოპა, ეგეთი ნავიგატორებიც, აი ისა. ნავიგატორი რაღაცა. პრიკოლებიც არსებობს. მარცხი, მარცხი. მე და მოკლე გზა ხო არის? სიო, მე. არა, მე მოკლე გზა. იმით დაგრევ გზა ზონა გიარე 1 საათი აქვს სწორი გზა არის და აწვევი და მიდიხარ. სიო, გენიოსი ხარ, ჩინჩი, გენიოსი ხარ. ტყუილა ჩინჩი არ ქვია. ჩინჩია ნიშნავს ხახნო. ჩინურად გენიოს. დავაი. კე, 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 ახლა მოიგონე. მერე. ოპა, პირამიდა! ჩინჩინ! მაიჩე, მაიჩე, გაჩე, შენ ნუ ბოშენა. გაფრინდე, გაფრინდე, გაფრინდე. აუ, პირამიდაში კი შევედი, ბიჭო, ფრთხილად იყავი, არავინ არ არის. ეგვიპტეში მოვედით, მეგობრებო, ასე გამოიყურება ჩვენი ეგვიპტე. ნახეთ აქ რაღაც არწივი არა, რა ის არწივი, ბიჭო, არწივი მეგონო, უცებ ფტებინო აქ. ეს რა არის, ჩინჩინ? ფარაონი არ გაგაჩიტოს, ბიჭო. მე ის რატო არწივი მეგონა, ვერ გავიგე. რა არწივი? აი ეს, უცებ უკნიდან რომ დავინახე, თითქოს არწივს გავდა. რა, ეს ბალახი? მაგე არწივი. სადაბა? ე, ჩიტი ჩამოაგდე, ნახე. სიო. დავა, აბა წავედით. ბიჭო, ეხა, ეხა ფარაონი რო გაგაჩიტოსე. ხო, და ფრთხილად უნდა ვიყოთ, ჩინჩინა. აი ეს მეგონა რა არწივი. იუკნიდან რო ნახე. მოდი რა, მოდი შემურა. შევიდეთ, უეჭველი 100% ხახმო როგორ. შემურავი ამ ხელა ის არის რაღაცა. დავაი ბაზარი არა. ფრთხილად უნდა ვიყოთ. აუ. ნერა ნახატებია. აჰ, კიდე არის. აი ეს წინ ვინც არის, ეგ რა არის, ჩინჩინ? ნერა ხახო, თუ იცით კომენტარებში დაწერეთ. დავაი. ოქიდან მოიგე. ახ, ეგ კუხრა ყოფილა აქ. კუხნა, ადრე კუხნა იყო შენობაშენა რა, კუხნა არა კიდე ის. აბა. მოდი ნახე როგორი თანამედროვე კუხრა ქონდა ადრე. ხო, არ მიღატავებით ეს რა არის? მართლა იმინ ადრე ასეთი რაღაცები იყო ხალხო? ნახე. ადრე, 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 ადრე უფრო ესეთი რაღაცები იყო, ეს ხა დაამატეს. ადრე ამაზე წავდნა, ეგ წავდებს გაალაგებდი ხოლმე. ეს ლიფტი რა არის? ხო, არა. ხო. მეთქი ადგილი. არა, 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 ბიჭო, ადრე. ეგ არის ლიფტი, ეგ არის ლიფტი, ხო. რა ლიფტი არა კიდე. წავიდეთ ზევი. აი, სად წავედით აქეთ? ერთსართულიანია ეს? აბა. სადღაც მიდიხარ ჩინჩინ? ე, აი, ახლა ატკიბეა. ოპა, აგერ მეც დავინახე, ხო?
შენ სხვა გახარ. ეს სხვა კიბია კიდე. ოპა, რამდენი კიბია ძმაო? შერესნა. ნახე ძმაო, როგორი შიდა ცხოვრობდნენ და ლამაზად. ბიჭო, ეს რა არის? ადრენდელი ცხოვრება აშკარად არ არის, ხო? არა, ეს განახლებულია. განახლებული, იმიტომ რომ სად ადრე დინამიკები, სად ასეთი ტემპი. ე, მოდი აქ. აბა. აქ მოდი. აჰა. ზარ. ნახე ვიღაცების სახელები წერია ეგ ქვებზე. აა, ესენი, აბა, ნახოთ რა წერია. აა, ზე რეკორდ ამოს რაღაცა მამოს დამოს, ვერ გავიგე. რაღაცები წერია, ხო? დავედით. ეს მემორია დე რეკორდ რამოს. არა. დიო, ჩიჩინა მიცის ხალ. დავედით. ლავინგ მემორი. დავედით, წავედით, საში რაღაცებია აღკარად. ეს უეჭველი განახლეს, იმიტომ რომ ადრე აღკარად ასეთ ცხოვრება არ იყო ძმაო და. მეორე კიბესა დაინახე ჩინჩინ. აკეთ მოდე. აკეთ საით. ოო, ის რო, რიბიჭო, მართლა სულ სხვა დონის ადგილებზე ვართ მოსულები მეგობრებო. დადი რა ძმაო, რა დადი. ხო და მოკეთ გლიჩონ ხო ჩინჩინ ლაიქ 3000 ლაიქი უთხე და როგორ ვერ უნდა აუიეთ და ლაიქი და უცით ყალყნო და ლაიქი ყედემ და გამოიწეთ არხი აუ დივართ ისე და ისე ზევით აა რა დავარდი ჩემ აუ საიდან ვარდები ჩინჩინ ნინგიჟი ხარა დავაი ეს რა არის what the ეს რა არის ეს რა არის მას ვაი მე მაიკლი რატო ვარე მაიკლი რატო ხარე ეს რა ვაი ეს რა არის, ბიჭო? ეს არის ჩვენი ფარაონი. მიღატავები? ეს რა არის, ძმაო? What? ძმაო, არ შეიძლება ასე. გაიჭე. აა. აა, ფერი არ მოხდა. ძმაო, აა, საინტერესო რაღაცები. საინტერესო რაღაცებია რა მართლა. ეგეთები ადრესი ცოდნენ, კაცო? მე რა ვიცი ძმაო. ძველი თაობიდან არის ვითომ მაგას. კარჩი ახლა მგონი იცი და მომღამე ზახით. ო. აი სად თაოქვა სადაც და ვიღაც სახელი აწერია რა. და მგონი ეს იმდენი სტოლბადგან ამდენს მომკდარია რა ვიცი. აშკარად ეგეთი თემაა ხო? შეიძლება შიგნით იყოს ამ ქვებში ვარ გაჭედილები ვაფშე. აა ადრე ძველი. ადრე ავი ძველები. აი რა ხე რაღაცა არის მოდი. მოდი აბა სად არის რაღაცა? აა ფარაონის ტუალეტია. ნუ ძმაო დიორ. სატუალეტში მოვიდი, ჩინჩინ. რა, ეგ შემოდი რა. ოპა, აკეთ, რა ხდება რა, მაიმუნები ხდება ხახონ თქვენ მანამდე ყველამ და აიქეთ გამოიწეთ. აბა, ეს რა ჩარჩოებია ძმა, აშკარად განახლებულია რა, აკაურობა გეუბნები. ხა, შეიძლება. ეი, და ეს რა არის, ბიჭო? რა, აქ ნახე. ის რა. ნახე. ეს და. აშკარად ადრე რაღაც მაიმუნები ხდებოდა რა კიდევ. წამოდი, წამოდი. სიო, ამაზე შემდეგი თა აი, ტუალეტი ნახე ძმა, რა მაგარი ტუალეტი აქ. სადაბა? აა! ის ვინ არის, ბიჭო? არ ვიცი, გამოდი ბიჭო დროზე. ესრი? ესრი, არა, აბა, რა უნდა გავანადგურო. გონი გავანადგური, ჩინჩი, მოდი. ჩინჩი. განადგურე? კი. ეს როგორი ბიჭო? სირენა პირამიდა თავია თუ ვინ არის? აი, საფირატო ქანდა. ამას უყურე ბიჭო, ჩიჩი ხედავ შენს, რეპი ხდება ბრატ. რა არის? სისხლი გამოუძდის რაღაცნაირად. დაუბრიდი იმენა, საიდან ვისროლი, არ ვიცი. სირენა თავს. დახი ძახე ბარე. ეს რა არის? აუ, ეს დებსაც აკეთე. ოხ, ბიჭო, აშკარად ადრე ძალს სხვა თემები ხდებოდა, მეგობრებო. და მოკეთ, როგორც ხედავთ, ეგვიპტელი სირენა თავი დაურეთ. აშკარად ეგ ის არის. ორ და ბიჭო, შეიძლებაც რატომ მოკდა, ე? აზი არა ვარ, ძმა, 1 2 დავარ. აი, ხო იცი, რამდენი ვინმე ვინც მოგიკლია შეიძლებაც, ყველა მეორე ბრუნდება ხო. ხო, და აშკარად ლებსი მაშულა ჩინჩინ მოდი ეს ტრადიციულად ჩინჩინ როგორც ყოველთვის უნდა დავწვათ და აქედან და გავიდეთ დავაი არც იცის ძმაო ეს ვაფშე დავანგრიოთ მოდი დავანგრიოთ მოდი ნახე რა უქენია ქაურობას აბა რა უქენ ჩინჩინ აი ნახე კედლებს რა დაემართა ვერ ხედავ კი რა დაემართა ოპა ინტრევა ოხ ვარღადავ დავაი ბაზარია რა ბომბასა და მაქსიმალო
Raketები ესროლე, შეგიძლია რაკეტები ესროლე. ა რაკეტებიც ხო, ბაზარი არა. ძახი, მოდი შემთა, მოდი, მოდი. მოდი, ჩინჩინა ქამრობა გავანადგურ და. მოდი აქ ორწამ. სად ორწამ, აბა? აქეთ, აქეთ წამო. ამას კიდე უნდა ვესროლო, ჩემი კაი. აბა. აბა ჩინჩინიკო. გარეთ გახვედი? გახვედი აქედან. ო, ბიჭო, ტუალეტიდან გამოდი. აჰა, დავაი. ამას შეხედე რა, მაგრამ დაიმპრესე ხა. აბა. ა, ესენი ბაზარი არა, ხო? სიო, აბა ისიც. სიო, გავანადგურეთ, მეგობრებო, გავდივართ, გავდივართ ჩიჩინაკიდან. დროზე, დროზე, დროზე გავანადგურეთ იმინა, სანამ ხალხი მოვა კაურობას, ვინც უყურებს იმინა, ის ეგვიპტელი მასტი, ანუ ეგვიპტელი სირენა თავიც გავანადგურეთ, მეგობრებო, დღეს აი ამ ვიდეოში იმინა ერთ-ორ დარტყმაში გავანადგურეთ. აქამდე ჩიჩინმას როგორც თქვა რა, ვის, ანუ ვინც ეგრე ადვილად მოკალით, მეორედ კიდე გაჩდა. არ ვიცი, შეიძლება სხვა ვიდეოებში კიდე გაიჩიტოს, მეგობრებო, აი ეგ სირენა ეგვიპტელი თავი. ასე რომ დაალიქით უეჭველი გამოიწერეთ. ჩემი არხირო, ნახოთ გამოჩდება თუ არა და ჩიჩი ჩვენს აი და მო აგირავს. ამტრე ბიჭო, ახაურობა ისე რომ გახვალე. დავამტრი, აბა რა გავაკეთე. ნახი რა. კიდე, კიდე. კიდე ვაფშე, კიდე, ვაფშე, ვაფშე დავაი ბაზარი არა. ნახე. ნახე, გარიდან შეგვიძლია რა მე რო გავუკეთოთ? შეოთხები დაყალე აფეთქე და. შეოთხები ბაზარი არა. სიო. ენიოს. всё, ეს ერთი, ეს ორი და ვნახოთ გარეთ გავიდით მეგობრებო და ვნახოთ ერთი სიტყვით რა შედეგს დაუდებთ. აი აქ. ერთი, ერთი რამდენი დავალაგეთ უკვე. აი ამ კუხნაშიც იგივენაირად დავალაგოთ. ერთი ხუთი ცალი აქ დავმალი რაღა და უკვე დავდე. ოკეი. წავედი, აქაც იგივენაირად და კაროჩი ჩიჩი მოვდივარ ჩვენს კი და ავაფეთქოთ უკვე. ბლომად კი დავალაგე. დავაი. აი, აქაც დავალაგოთ ბაზარი არა. დავალაგე, მე დავალაგე. გამოდი. დავალაგე, პროსტა რაღაცაა კრება. გამოდი რა გაფეთქი. დავაი. ოუ მაი. მე რა სტაიმს ხოსი შეიძლება. მე შიგნით შეხედით, მეგობრებო, მაიცა უფრო ახლა ზუმს გავაკეთებ. შიგნით შეხედით, მე ყველაფერი დავამტრიე. არ წადა პაუზე. პირამიდა. წავედი ჩიჩი, რატო დავაპაუზე? ჩემი კაი, თუ კიდე დამტროლე, შენ უბოშე. აკ ტროლეს ვარ. აი მენა ტროლი ხარ რა. აუ, ესენიც ხო შეგვიძლია ჩინჩინ? ლევი. აი ესეც. ოუ, დავაი. აი ცა ჯერ მანქანა არ ამიფეთქო, გავწიო, ე? აა, მანქანა მანდ არის? უი, მე. შენ რა მაგარი ტიპი ხარ. აბა, რა გიგონა. აი, დავაი. ოუ, რა მართლა იმინა. აი TikTok-ზე რო არის ისეთი ვიდეოები, რომ ანადგურებენ რაღაცებს და რო უყურებ პროსტა ეგეთი ვიდეო გახდა ეს ვიდეო. დავაი. TikTok-ზე სადაა ხა ეს ვიდეო? სიო, დაალიქით უეჭველი და გამოიწეთ. სიო, ჩინჩინი ეგარი მგონი. აკედან უკვე ნელ-ნელა უნდა მოუხიოთ. ეხა პოლიცია ყველაფერი აკვიდები და მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. დაჯე, დაჯე. ეგვიპტე გავანადგურეთ. სიო. აუ, რა სიგნალები, აი სიგნალები საერთოდ. აი, რა სიგნალები მოძრა. საიტა შავ ბაზარზე ძმა. შავ ბაზარზე. წამოდი ჩი, ახვალე კაროჩი ყურძენი გოგ დასაკრიფირო. ხო და ხვალე მეგობრებო, რა ვიდეო დაიდება, აუცილებლად წარიზღლაკი ჩარტით რო ეგრევე დაიდება თუ არა, ნახეთ მეგობრებო და პრინციპში აქვე გემჩნევებით თუ მოგწონთ ეს ვიდეო, გლეჯეთ ლაიქის ღილაკებს, ხვალამდე ავიყვანოთ ეს ვიდეო 3000 ლაიქზე და მაგარი ვიდეო გაიგეთ კიდე და გემჩნევებით აბა ხეი და აბა ხო, ბაი ჩინჩი. ბაი.